სკილვილის კამპუსში უნარებისა და ინოვაციების ფორუმი 2026 მიმდინარეობს. ფორუმის მთავარი თემა თანამედროვე უნარები, პროფესიული განათლების ტრანსფორმაცია და საქართველოში ტექნოლოგიური მიმართულებების განვითარება. ღონისძიება პანელურ დისკუსიებს, მასტერკლასებს და პროფესიული განათლების განვითარების პრიორიტეტულ მიმართულებების განხილვას მოიცავს. შევიკრიბეთ საგანმანათლებლო სექტორის წარმომადგენლები, განათლების სამინისტროს წარმომადგენლები, ასევე ბიზნესის წარმომადგენლები და დღევანდელი დღე ეთმობა დისკუსიას პროფესიული განათლების გარშემო, თანამედროვე ასევე შრომით ბაზარზე თანამედროვე ტრენდებს, რა არის მოთხოვნადი და რა შეგვიძლია გავაკეთოთ უკეთესად იმისთვის, რომ შრომით ბაზარს უპასუხოთ და მივაწოდოთ კვალიფიციური კადრები. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ისეთი ფორუმების ორგანიზება ქვეყანაში, რომელიც ხელშეუწყობს ტექნოლოგიებზე, თანამედროვე მოთხოვნებზე დაფუძნებული უნარების მიცემას ჩვენი მოქალაქეებისადმი. ჩვენ წლებია უკვე 50 მილიონ ლარამდე მეტი პირდაპირ სახის ინვესტიცია საქართველოს მთავრობამ გადახორციელა ინოვაციურ და მაღალტექნოლოგიურ სტარტაპებში და იმისთვის, რომ პროდუქტები იყოს უფრო გლობალური, უფრო კონკურენტუნარიანი, საჭიროა მეტი განათლება, მეტი ცოდნა ჩვენ ახალგაზრდებს. ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ფორუმების არსებობა, განსაკუთრებით პროფესიული განათლების მიმართულებით, იმისათვის, რომ გაჩერება ბევრი ვისაუბრო პროფესიული განათლების ირგვლივ, მის განვითარების ირგვლივ. სკილვილი ზოგადად ძალიან კარგი მაგალითია კერძო საჯარო პარტნიორობის და უკვე ეს პარტნიორობა წლებს ითვლის და ძალიან წარმატებით მიმდინარეობს. ისინი ყოველთვის პასუხობენ იმ გამოწვევებს და იმ მოთხოვნებს, რაც დღეს ჩვენ შრომის ბაზარზე გვაქვს. ეს არის ის ადგილი, სადაც ერთმანეთს ხვდება საგანმანათლებლო დაწესებულებები და საგანმანათლებლო სისტემა, ბიზნესი, ტექნოლოგიური კომპანიები, სწორედ იმისათვის, რომ შეიქმნას საბოლოო ჯამში ის გრძელვადიანი განვითარების ხედვა, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ჩვენი შვილების, ჩვენი მომავალი თაობის განათლება და დასაქმება.